სწორედ ეგ ქალები ხდებიან მუზები ჩვენივე ნიჭების, ბიჭო. და ეს ტკივილები ლეშივით გვაქცევენ, ცხოვრებას გვინგრევენ დარდით. საკუთარ ნერვებზე ეკლებით დავღოღავთ, რითმებში ვიხჩობით მუდამ. ალბათ გახდებიან ეგეთი ქალები ჩვენივე ცოლები, ბიჭო. აღმატებული ძალებით ვომობთ და სხვები გვამარცხებენ ფარსით. უსამართლობა უკვე ძმაკაცურად ფურცელზე გადმოდის კალმით და ფერფლ გულებით, ტკივილით დაცლილი სადღაც ვგდივართ და ვტებით. შეუმჩნევლები გრძნობების კუთხეში კედლებზე სისხლებით უწერდით. მეც მესმის შენი და მივყვები გაჩეჩილს ქალების ქარების ქროლვას. ჩვენი მონდომება ვითომ არაფერი, მაგრამ მეფურია, ბიჭო. დედოფლებს მივყვებით აპეტიტს უსაზღვროს, ღმერთებს რომ გვაუწყებს ცხადში. სწორედ ეგ ქალები ხდებიან მუზები ჩვენივე ნიჭების, ბიჭო. მაგ დედოფლებისთვის ომებს მე ვაცხადებ, რომც არ გამამართლონ ცაში, გულიდან ამოსულ სიყვარულს ვღაღადებ, მაგრამ იკარგება ქარში. ალბათ გახდებიან ეგეთი ქალები ჩვენივე ცოლები.